ბახმაროში ჩვენ ოქტომბრიდან მაისის ჩათვლით გვაქვს თოვლი. საერთაშორისო სტანდარტს. არის გასაკეთებელი გზები მთლიანად ერთ დღეს ისინი ფაქტიურად გადაუღებელია. დღეს გვესტუმრა გერმანიის მოქალაქე ინგო შულცი, რომელიც დაინტერესებული არის ბახმაროს თემით. ის სათხილამურო ტრასების კვლევით არის დაკავებული, ამ დროს სასტუმროს კომპლექსის მშენებლობის სურვილიც გამოთქვა. კვირას ჩვენ მოვახერხებთ და ავიყვანთ ბახმაროში. თუკი გადაწყვიტავს ეს ბატონი, რომ განახორციელოს სასტუმროს კომპლექსის მშენებლობა, რომელიც ზამთრის სეზონისთვის იქნება უკვე მორგებული, ძალიან კარგი ინვესტიცია ბახმაროსთვის და ზოგადად ბახმარო აუცილებლად უნდა განვითარდეს როგორც ზაფხულში, ისევე ზამთარში და აქედან გამომდინარე ეს იქნება ზუსტად ის, რასაც ჩვენ ველოდებოდით როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ისე კერძო ინვესტორის მხრიდან. ჩემი ვიზიტის მიზანია გავეცნო საქართველოში არსებულ სამთო კურორტებს. ამჟამად დაინტერესებული ვარ ბახმაროს საინვესტიციო შესაძლებლობების გაცნობით. ვიმყოფებოდი გუბერნატორთან, რომელმაც აღვიხვა დახმარება და ვფიქრობ ამ კვირის ბოლოს ავიდე ბახმაროში, თვითონ შევისწავლო ადგილზე არსებული პირობები და მოვახდინო დაკვირვება, რის შედეგადაც მივიღებ გადაწყვეტილებას ინვესტირების შესახებ.